ეს არასდროს არ ყოფილა მთვარე ასე წყნარი. დუმარებით შემოსილი შეღამების ქნარი ქროლით იწვევს, ცისფერ ლანდებს და ხეებში აქსოვს, ასე ჩუმი, ასე ნაზი, ჯერ ცამი არ მახსოვს. მთვარე თითქოს ზამბახია შუქთა მქრთალი მძივით და მის შუქში გახვეული სუბუქსის მარივით მოსჩანს მტკვარი და მეტეხი თეთრად მელვარე, არასდროს არ ყოფილა ასე ნაზი მთვარე. აქ ჩემს ახლო აკაკის ლანძს ძინავს მეფურ ძილით. აქ სცევდიან სასაფლაოს ვარდით და გვირილით, ეფინება ვარსკვლავების ქრთომა მხიარული, ბარათაშვილს აქ უყვარდა ობლად სიარული და მეც მოვკვდე სიმღერებში ტბის სევდიან გედად, ოღონდ თვა თუ ღამე მსხვილში როგორ ჩაიხედა, თუ სიზმაროვეთ შეისხა ციდან ცამდე ფრთები და გაშალა ოცნებათა ლურჯი ალქნები, როგორ გრძნობ რომ სულისთვის ამ ზღვამ რომ აღზარდა, სიკვდილის გზა არ არის ვარდისფერ გზის გარდა, რომ ამ გზაზე ზღაპარია მგოსან სითამავე, რომ არასდროს არ ყოფილა ასე ნაზი ღამე, რომ აჩნდილნო მე თქვენს ახლო სიკვდილს ვეგემები, რომ მეფე ვარ და პოეტი და სიმღერით ვკვდები, რომ ტაყვება საუკუნეს თქვენთან ჩემი ქნარი. ჯერ არასდროს არ ყოფილა მთვარე ასე წყნარი. პროექტის სპონსორია საქართველოს ტელეკომი.